ესე იგი პრაქტიკა თეორია, ეგ ერთ-ერთი რთული რამე, ეგ თუ გადაიჭრა, ეგ პრობლემა. აკივი ჩვენ ნერვებს რა გვიშლის? მიკროსამყაროში ჩვენ ცხოვრობ და მაკროში გვიხდება. ცხოვრობ დედამიწაზე, სოციალური კიბეზე ხარ, მარში, ხო, მარში რა არის, კიბეს მარში. არ არსებობს მაგის გარეთ დარჩე, ან პირველ საფეხურზე ხარ, ან მეორეზე, ან მესამე და ჩვენი ცხოვრება არის მარშზე, საფეხურებრივი ცვლა. სოციალურ კიბეზე პირველზე ხარ, მე რადი ხარ ზემოთ, მეორე და აი აქ არის ბრძოლა. ვინ უფრო მაღლა წავა? ეს დიფერენცირება სხვანაირად. სხვანაირად არ გამოდის. რიცხოვრა რა ხშირო შემოვდივართ, აი იმავე წუთში ბრძოლის ველზე ვართ. აი ეს ეხლა თვალით რო დაინახა დარვინმა, ეხლა დარვინის თეორია ისე კი არ არის თათად 100%-ით როგორი ფანტაზია. აი ეს ფანტაზიაც რეალობა მარ შექმნა. უბრალოდ რეალობა ვერ წაიკითხა სწორედ დარვინმა და აი ამაში გაიხლართა. და ეს გამოაცხადა თავისი ნააზრევი გამოაცხადა ჭეშმარიტებად. თუმცა ჩვენ ვცხედავთ ამას. შენ ამისგან დაძლევა მითხარი თორე. ეს რაც დარვინმა თქვა, ამას ისედაც ვცხედავ. დაბადებით ყველა დარვინისტია. თავარია თვალები გაახილო, გადი ბუნებაში და სუსტი კვდება, ძლიერი იმარჯვებს, ერთ ბრძოლა არის, გადარჩევა არის, სუსტი უნდა მოკვდეს, ძლიერი უნდა გაიმარჯოს ყველა სფეროში, შეგვაქვს კონკურენციაში, რა ქვია, ბიზნესში, ყველგან და ერთმანეთს სულ მუჯლუკუნებს. ამ დროს ეს როგორ შევარიგო ჰუმანიზმთან? როგორ იყო მიმტევერტელი? ესე იგი დარვინის თეორიასთან ვერაფრით ვერ შეარიგებთ ქრისტიანობას. ამიტომ ვერ შერიგდა. ანტაგონიზმის სახეზეა. ვერ შეარიგებ ქრისტეს და სატანას. გამორიცხულია. იესომაც თქვა, ერთ-ერთი უნდა ერჩიო. ამ არჩევანის წინაშე ვართ სულ მუდამ მთელი ცხოვრება. ვიბადებით, არჩევანის წინაშე ვართ. სწორი არჩევანი არის სულის ხსნა. ამიტომ ჩვენ ამ მდგომარეობიდან ვინ უნდა გამოგვიყვანოს? წიგნება ვერ გამოგვიყვანა. ადამიანების კაცობრიობის ისტორია ეს არის, გამოსავლის ძებნის ისტორია. ხო, ეს ნიჭი, ვინც მეცნიერული ნიჭი, ხელოვნების ყველანაირი ნიჭი, რომელიც არსებობს პლანეტაზე და მოყოლებული რაღაცა მეოთხე ათას წლეულიდან ძველ წელთაღრიცხვის დღემდე, ეს აი ამ ჩიხიდან გამოსვლა არის. რა, რატომ სწავლობთ ჩვენ? სწავლის პროცესი რა არის? ჩვენ გვინდა დაძლეული იქნას სწავლის მეთოდი ჩვენი ამჟამინდელი ყოფაცხოვრება. მედიცინაზე რატო შედის ადამიანი მედიცინაზე? ხლა ისე ვიცით ხო, ვიცა ფულის გასაკეთებელი. არ არის ეგ ეგრე. სიღრმეში, მაინც სიღრმეში. გამოსავალი. თეოლოგიური პასუხი ასეთია. პრობლემის წინაშე ვარ და აქედან გამოსავალი გვინდა. სამედიცინოზე იმიტომ შედის ადამიანი, რომ უკვდავების ისა ყოველას მოცემული და იქნებ ამით რაღაცა აღმოაჩინოს და განკურნოს ადამიანები. და პირველივე კრახს რო ეზიარება მედიკოსი, იცით როგორ განიცდის? მაგალითად ქირურგს ჩააკვდება ადამიანი პირველ იმაზე და დარტყმა ექნება, როგორც პოლიციელს პირველად შემოაკვდება ადამიანი და ძალიან ცუდად არის. ან გადალახავს ამას თუ არა და დაანებებს თავს. მოკლედ ყველა ინტელექტუალური არსება, პიროვნება ცდილობს მოძებნოს ხრელი და გავიდეს ამ სამყაროდან. ხვდებით? რელიგია მაგიტომ არის. ესე იგი რელიგიის დაშვება მარქსმა, რომ მარქსის გონება რა იყო, იცით? ესე იგი თვალით და ყურით ვერ გაიგებ იქითა სამყაროს. ჩვენ იქითა სამყაროს ვერც თვალით უწვდებით და ვერც ყურით ვერაფერს ვერ უსმენთ. ვინმე უსმენს ახლა სასწაულებიდან საუბრებს? ვერა. ვხედავთ რა მეც, ჩვენი ხედვა რა არის? მაქსიმუმ აი 1 კილომეტრი, 2 კილომეტრი. ისეც ბუნდოვნად. მინიმუმ შეიძლება 25 სანტიმეტრზე ვერ ხედავდეს ვერა. ჩვენი მხედველობა შეზღუდულია. ჩვენ მთლიანობაში სამყაროს ვერ ხედავთ. ამიტომ ჭირდება ესეთ დამხმარე, ესეთ ტექნიკური საშუალებები, მიკროსკოპები და ასე შემდეგ, ტელესკოპები. ესე იგი ნახეთ რა უსუსური ვართ ადამიანები. გაკვეხებული ვართ სამყაროში, რომლის სამყაროს შემეცნებას ვაპირებთ, რომ გარდაქმნათ სამყარო და გავიელოთ ცხოვრება. სხვა სიტყვებით, ადამიანი მუდმივად ძიებაშია, რომ ამ გამოსავლიდან გამოვიდეს, განსაკუთრებით ფილოსოფოსები. მე აღარაპარაკობ შოუდა და ესე. ეს ხალხი გართო. აი მოდი ამაზე არ ვილაპარაკოთ. ეს ინტელექტუალური მარშის ყველაზე დაბალ საფეხურზე ეს ხალხი, სპორტსმენები, შოუმენები და ასე შემდეგ. ეს ჭირდება ვიღაცებს, ინტელექტუალებს. ესე იგი, ძირითადად ეს მოაზროვნეები, მეცნიერ მოაზროვნეები, თეოლოგები, ფილოსოფოსები, აი ვინც უფრო ფენომენებსა და ტრანსცენდენტალებზე ნადირობენ. გონებით რო შეახცევენ ესეთი აბსტრაქტული აზროვნების კონეს, აი მათემატიკოსები, აი ხოც ვინც აბსტრაქტულად აზროვნებს. კი არის ემპირიული მათემატიკაც გამოყენებითი, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან ისეთი თავში რო ისაა პითაგორა და ესეთი ხა ევკლიდე და ეს ხალხი არ მოიგდგინეთ რა, როგორ გათვლითი ოპერაციებს აკეთებენ, ისე რომ გაგაოცებს. აბა ხა კომპიუტერი როგორ შეიქმნა და გამოთვლითი ტექნიკა როგორ არის? ადამიანის ტვინიდან არის აღებული. თავისთავად გამოთვლითი მანქანები ციდან კი არ არის, ადამიანის შემუშავებულია. და გაიოლა ადამიანი, ყველაფერი თავიდან ამოვიღეთ და კომპიუტერს გადავაბარეთ და მე ამას ჩვენ მართავთ. ფაქტიურად ყველაფერი ეს ერთი შეხედვით კარგია, მაგრამ რისთვის დავაცარიელეთ ჩვენი თავი? ვინ უნდა შემოუშვათ მაშინ? აღარ ზეპირობ მაგალითად გამრავლების ტაბულას, მთელ რაღაცა წილადებს, განტოლებებს, ფესვების ამოღებას, იმიტომ რომ ეს ტექნიკაშია. მაგრამ ეს რომ ეს აღარ მჭირდება, მაშინ ცარიელი თავი რითი უნდა შევავსო? და ცარიელი თავის ჯოგმა შეივსო, რითი გადახედეთ? და ეს დაანგრევს ქვეყანას, პლანეტას.
ესე განწერულია ხო პლანეტამ ეს ესე ყველაზე უფრო ახლოს ახლოს კი არა ზუსტით ინფორმაციის გადმოცემა სამყაროს შესახებ აი ამ წიგში არის ბიბლია როქვიო იმიტომ რომ ამას კონკურენციას ვერ უწევს ხლა უცოდინარ ადამიანთან დისკუსიაში ვერ შევალ რომელიც მეგივე პრობლემით ვიყავი შეპყრობილი და ციგნებს ჩაუჯექი ჩემი მოთხოვნილება ციგნებს ეს იყო რომ გამიადვილებინა ცხოვრება პირდაპირ გეუნებით არ მალავ რა რატო კითხულობდი დაგესვათ კითხვა აი მიჭერს ცხოვრება და ვეძებ გამოსავალს. ან მეორე კატეგორიის არის კითხვა გართობა მინდა. ეგეც გაქცევა არის. მე კიდე კი არ გავურბევარ პრობლემას. პრობლემაში ჩაძირვა მინდა და აქედან გამოსავალი თუ არის. ამას ბევრი ვერ ახერხებს და ლიტერატურაში და იმაში გადავარდება გასართობად. ესე იგი თავი შეაფარა. ის ხალხი, ვინც არ გაურბის სინამდვილეს, ესენი არიან მეცნიერები და თეოლოგები და ესენი, ვინც გამოსავალს ეძებს. ჯოგი კიდე ამას მიყვება. ხო, თუ დაუჯერა ჯოგმა. ზეგი, კიდე მეორებ, სამყაროში არის საშინელი მდგომარეობა, როცა ვიბადებით, ჩვენ შემოვდივართ, დაბადება არის ბედნიერება, თორემ თუ არ დავიბადებით, არაფერი არ იქნება. მაგრამ ვიბადებით არა გამზადებულ, ძალიან ისეთ ჰარმონიულ სამყაროში, დისჰარმონიულში ვიბადებით. და ოჯახშივე პირველივე დისჰარმონიაში შემოვდივართ და ბავშვი ტირილი, პირდაპირ სიმბოლოა იმისა, რომ სატირელია ჩვენი ცხოვრება. ზე რამ ვინ ჩაგვაგდ ამ მდგომარეობაში? ბავშვი რო ტირის, ხო იცით რო ტირის, სიმბოლურათაც რო თქვა, ფიზიოლოგიურად გასაგებია. წდება იმას, აი არ შეიძლება და უნდა დაიჭავლოს და უკვე დაიწყებს სუნთქვას და უკვე დედის იმით აღარ სუნთქავს, უკვე დამოუკიდებლად სუნთქავს. მაგრამ ფსიქოლოგიურად ისევ დედასთან არის, საშვილოშინოში ძირს ისევ. ძალიან დიდხანს დაჭიდება იმას იქიდან გამოვიდეს. ძალიან ბევრი ადამიანები ბავშვებაში რატო რჩებიან? ბევრს დაძდევს ხატი საშოსი და დედის ხატი. დედა როგორც თბილი და ესეთი წიაღი. საშობაო ადგილი რა? საშობაო არასწორად თქვა ესე იგი. საშვილოსნო. ეს საკითხებიც ხო გარკვეული არის და ფსიქიკურად ბევრი მართლაც რატო რჩებიან დიდ ბავშვებად. მოქმედებს ეს საკითხები როი კულია ფროიდმა სისულელი კი არა თქვა. ფროიდი ჭეშმარიტება არ არის მეთქე, მე ვერ დამამშვიდებს ეგ თორე. ეგ არის აღწერა, გაანალიზება ცოდვა დაცემული სამყაროს, ცოდვა დაცემული ყოფიერებას უამრავი ფორმები აქვს. და ამ ცოდვა დაცემული სამყაროს ფორმებს რო იკვლევენ, რატო აცხადებენ ამას ჭეშმარიტებად, მე არ ვიცი. მე შუებას არამაძლებს ის, რაც ფროიდმა დაწერა. ან თუნდაც სოციალური ფსიქოლოგიის წარმომადგენლები აღწერენ სოციალური ფსიქოლოგიის და კონფლიქტის მოგვარება ეძებენ სხვა იმაში, მაგალითად, კონფლიქტი დასახა წმინდა ბიოლოგიაში ფროიდმა და ეს დაძლია ნეოფროიდიდმა და კონფლიქტი მაინც ვერ მოხსნა სოციალურში გადავბარგდით. სოციალური ფსიქოლოგიის წარმომადგენელი ეს, მაგრამ კონფლიქტი არ არის მოხსნილი. ამიტომ ჩვენ მუდამ ცხოვრობთ კონფლიქტურ საზოგადოებაში და ვცდილობთ ამის გადაჭრა სხვადასხვა საშუალებებით. ვერ გადავჭერით მასიურად ნარკოტიკები რატო გამრავლდა? ნარკოტიკების დაბალი ფორმა არის ყველა მედიკამენტები. ფარმაკოლოგია ეს ფაქტურად არის ნარკოლოგიის სფერო. ნებისმიერი წამალი შეიცავს ნარკოტიკულ დაბალი მცირე დოზის იმას რაღაც ნივთიერება ეს. და არის მაღალი. რატო ჭირდება ადამიანს ეს ტრანკვილიზატორები? და ეს უკვე მოთხოვნილებაში მაღალ დონეზე არის. დრო ჩვენ შინაგანად დისკომფორტული ვართ. შინაგანად. არ არსებობს დღეს სტაბილური გაატაროთ ერთი თვე, ორი თვე ძალიან მაგრად. ვიღაცა მაინც ნერვებს აგიშლით. არ არსებობს. ხედავთ, ესე იგი რატო ვიძახ იმას? თუ ჩვენ არ გავაცნობიერეთ, რომ ჩვენი სამყარო ის კი არის, რასაც გვისახავდა მარქსი, დარვინი და მანამდე კიდე მატერიალისტები და მანამდე სატანა. თეოლოგიური ტერმინების და პიროვნებების შემოცვლას შეიძლება მოვერიდოთ ახლა ჩვენ. რათა უფრო ახლოს მივიდეთ სოციალური ტერმინებით რო ვიხემძღვანლებთ, შეიძლება გულზე ვარ კონდეს სემინარი სამისი. თქვენ არ გულისხმობთ. ამიტომ დააძლევა ჩვენი ყოფიერებისა და განსაკუთრებით ჩვენი აი ენტროპისა, რომელიც როგორც იქნა შეიჭრა ჩემ ცნობიერებაში და მივხვდი რომ მე უნდა წავიდე ამ ქვეყნიდან. ეს ძალიან მტკივნეულია. სიბერე დაავადება ძალიან მტკივნეულია. არა მარტო ვინც დაავადებულია, ახლობლებისთვისაც ძალიან ის არის. იმიტომ რომ სადომასოხისტური ურთიერთობაშიდაც კი ადამიანი მაინც განიცდის თავის მაზოხისტის დაკარგვას ან თავის სადისტის სადომაზოხისტური ურთიერთობების სოციალური გაგებით ვიძახი და არა სექსუალური ფროიდს როაკ. უფრო პრომის ტერმინოლოგიას დავეს ეს ხე და მართლაც სადომაზოხისტურია ჩვენი პლანეტა. აბა ერთ სიამოვნებს გამიგე რომ სულ მიჭიჭინოს და მეორესაც სიამოვნებს ერთ შემთხვევაში მე სადისტი ვარ როცა თქვენ სუგეჭხუბებით და თქვენ კიდე ამას სიამოვნებით უსმენთ და მე შემოდიხართ კომპლექსში მაგის და ორივე კარგად ავართ მე. ასეთი სადომაზოხისტური ურთიერთობა არსებობს. და ეს ყოვლის მომცველი როცა არის სახელმწიფოში კატასტროფა არის. აი ამას იკვლევდნენ ეს ადამიანები, მაგრამ კვლევის სფეროს იქით ვეღარ გადიან. ესე იგი პრობლემა დააფიქსირეს, მაგრამ გამოსავალი ვერ ამერ თქვა. ესე იგი ფილოსოფია კითხვას სვამს ვერ პასუხობს. სოფლიო ფილოსოფიის ისტორიის ის რა არის? კითხვა არის, დიდი კითხვის ნიშანია. პასუხი არცერთ ფილოსოფოსს არ აქვს,
მე ასე ვეტაკებოდი და ვკითხულობდი. ვერსად ვერ ვიპოვე პასუხები. თურმე არ ვკითხულობდი სწორად, რომ ფილოსოფოსი კითხვას სვამს, ვერ პასუხობს. თუ უპასუხა, ფილოსოფოსი აღარ იქნება, სოფოსი იქნება. ბრძენი ესე იგი. და აი ამითავართ ჩვენ დაკავებული, რომ აი იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა. პრობლემა მაინც პრობლემად რჩება. რამდენი ხანია ესე იგი მოყოლებული, ესე იგი აი ედემის ბაღიდან რო ავიღოთ, და საერთოდ თუ სეკულარულ სივრცეში ვიტრიალებთ, მე-3 ათასწლეული საიდანაც აი მეცნიერების სიწყება თქვა, თუნდაც ძველი ბაბილონი, ეგვიპტე და დავანებოთ თავი ანტიკურ სამყაროზე დავჭერთ. მანდენად იყოს ცენტრი, მანდენან ავიღოთ ანტიკური თქვა, ათენი, რომი და სადაც უკვე ემპირიული მეტი მასალები არის საკვლევად, რითაც ჩვენ მეცნიერებას, ახალო მეცნიერებას ბიცკს მისცემს ის ძველი რაღაცა კვლევა ძიება. სად მეატოვა ძველმა კვლევა ის გავაგრძელო. რატომ ეძებენ ამას? რატომ? გამოსავალი გვინდა ხალხო, ბედნიერი ცხოვრება რო იყოს ახლა. თავარი რა არის ადამიანი? ყველაზე დიდი მატყუარი ადამიანი, ვის წინ მიმართ არის ის? საკუთარი თავის მიმართ. ჩვენ საკუთარ თავს ვატყუებთ. ეს არის ჩვენი პრობლემა. ძალიან განვიცდით, რომ სხვა რო ვატყუებს. ყველაზე ტრაგიკული ის არის საკუთარ თავს რო ვატყუებ. საკუთარ თავის მოტყუება არ არის. გარბის კაცი, ამას ფილოსოფოსი და ღრმა მოაზროვნე გაცემს სწორს და გაურბიხავ შენ გაჭირებულ ყოფიერებას, მაგრამ სადაც მიდიხარ, იქ კარგად იქნები. ხდებით, რატომ არის ყველა უშუდათი? ხო, მე არ მაწუხებს ეგ პრობლემა, იმიტომ რომ ამას მე ჩაუღრმავდი, ჩავყურყვიმელავდი და განათლება ჩემთვის სოციალური შინაარსი წაერთვა და რელიგიური შინაარსი მეიღო. ესე იგი კერძოში შევედი, ზოგადიდან კერძოში შევედი. მე განათლება ჩემთვის მჭირდება და არა ვიღაცებთან თავი მოიწონო. იმიტომ რომ პრობლემა ჩემში არ როგორ დავძლიო ეს კეთილძაღლი სხეული და როგორ დავძლიო ის სოციალური გარემო, რომელშიც მე მიმყოფები. შესაძლებელი არ არის თუ არის რაც დრო მომეცა გავატარო ეს და არ მივიდე თვითკვლელობამდე, სისულელეებამდე, ხო? თითოეული ჩვენთაგანი ვართ ჟურნალისტი. არა პირდაპირი გაგებით სოციალური ტერმინით, არამედ თეოლოგიური გაგებით. ჩვენ ხო კითხვას ვსვამთ, ბავშვი ჟურნალისტია. აღმოგიჩენიათ ეგ? ჩვენ კითხვას ვსვამთ, რამ შექმნეს ქვეყანა, რატო ვართ, რა არის, ეს როგორ არის? კითხვის დასმის, როცა ვსვამთ, ვეძებთ პასუხებს. ჩვენ ვერ პოულობთ, ვეძებთ ადამიანებს, ვინც დააკმაყოფილებს. თითქმის არავინ არ გვაკმაყოფილებს ჩვენ. საიდანაც ჩანს, როცა ჩვენ კითხეთ მივიართ მამანთან და რომ პასუხობს, მაინც არ გვაკმაყოფილდები, კიდე კითხვა და ბოლოს უსაზრესობაში ვართ მეც და ისეც განერვიულებულია და მეც. ესე იგი, ვის უნდა დაუსვათ კითხვა? კითხვას ღმერთს უსმებთ და ის პასუხობს. როდესაც მე მივდივარ ბიბლიასთან, მე კითხვებით მივდივარ ბიბლიასთან. აი რამ შექმნა სამყარო, კითხვა მქონდა. გადავშალე ეს და წავიკითხე. ჩემ კითხვას, ის კითხვა არ არის, მე მაქვს კითხვა, იქ პასუხებია. პასუხებია და როგორ იცით, ჩემთვის უჩვეულოდ არის დაწერილი. მაგრამ თუ ეს მე არ მაკმაყოფილებს, პრობლემა ჩემშია. ამიტომ ეხლა როცა მე ამას გადმოვიტან, პრობლემა თუ ჩემში, ამაზე იქე ამ კითხვაზე პასუხი მანდ არის. მე ღმერთს დავშორდი. ამიტომ მიჭირს ჩემი ძალებით მასთან მისვლა. იგივე ვინ მიშულოს ამ კითხვას ისე ბიბლიამ პასუხობს, მოვიდა ღმერთი. გელაპარაკება, გჯერა, მივედით რწმენასთან. ხედავთ, რამ წარმოშვა ჩემი ურწმუნოება, ჩემი ცოდვილმა ბუნებამ. ამიტომ ეს ბუნება ვინ უნდა შეცვალოს? ისევ ღმერთმა, ვინ შემქმნა? აი ყველა კითხვაზე, რომელიც ჩემში მაქვს, მე რომ მიჩნდება მე ადამიანს კონკრეტულ ძეზობაქრაზეს, ბიბლია მეპასუხა. აი რითავარ მოხიბლული. და არ შეიძლება ეს არ განუცხადო ვიღაცას რა. განსაკუთრებით იმას, ვინ შენ გიყვარს და თვითონ ბიბლია მეუბნება, კეთილინები და შეიყვარე ადამიანი, რომელიც მე გავაჩინე. ყველა კითხვაზე ბიბლიაზე პასუხია, თითქმის ყველა კითხვაზე და კითხვები რო ისმება ამის საწინააღმდეგო, ის უკვე სატანიდან არის. მეტყობა, კითხვები მოდის, ნახეთ, სატანამ შეიძლება შეომიტანოს. მე კიდე აღარ მინდა რა სატანური კითხვები წავდგე ღმერთთან. მეცნიერება აქ არ გამომადგენო. ვერანაირი. საზოგადოებაში ცხოვრება მიწევს და საზოგადოების ნორმებით ცხოვრება მაინც კონფლიქტებით ხასიათდება. მაგალითად, ვასრულებ მარქსისტული იდეოლოგიით, რომ დავიბადეთ ჩვენ, სკოლაში დავდიოდით, ხო, ახალგაზრდები, ბავშვი ინსტიტუტში, მაგრამ რატო ვართ კონფლიქტული? რატო ვართ შეუღწევად ერთმანეთს? სახში შევდივართ, მაგრამ აშკარად გვრნობს, რომ უცხო ხარ. დედას ვერ აგებინებ ფერაფერს. ესე იგი, ჩვენი შვამავალი არის ის ზოგადი განათლება, რომელიც მე და დედას გვაქვს. დედა სიმბოლო მშობელის ვინც არის სახში. მაგრამ გულის სიღრმეში მე მაინც რო ვწვევი, ვერ არა ვერ გაიგო დედამ რა უთხარი. ასევე დედა, მე ფიქრობ ის არა, დედა განერვიულებულია, იცი, ვერ გააგებინა შვილს და ხელს ვიქნებთ ორივე და ვაგრძელებთ ინერციით ცხოვრებას. ამას ვაფერადებთ საზოგადოებაში არსებული დღესასწაულებით და ესე გადის წლიდან წლები და ბოლოს როცა მოხუცებული საწოლზე დგახარ და ებრძვი, ბოლო აგონია რო არის, აი მაშინ ან გაგინათება თავი და ან არა. მაშინ ხვდები რომ არასწორად გიცხოვრია.
დასოთ აკ კუროსავას ფილმი იცხოვრე. ეგ თემა არ არის. და საერთოდ აი ეს ხალხი რომ წესდა და იღებდა პრობლემას სვამდნენ. პრობლემას იმიტომ სვამდნენ რომ გვეხმარებიან მე თუ ვერ სვამ კითხვას ისმის სვამს კითხვას. აკაც გულგრილობას ვიჩენთ მაყურებელი და ვერთობით. აქ ვსიამოვნებს ფილმები რომელიც ჩაგვაფიქრებს. გაურივართ გვეშინია. როგორც არის სემუელ ბეკეტის ნაწარმოებები, აი იგივე ეგზისტენციალისტები. გვეშინია, გაურივართ, ეს არა დროს ფილოსოფია რა. და ისევ და ისევ გადავეშვებით ამ ყოფით ცხოვრებაში, ემპირიულ ცხოვრებაში და ისევ ესთეტიკურ სტადიაზე ვართ. ესე იგი რა არის ესთეტიკური სტადია? ადამიანი რომელიც გრძნობით შედის სამყაროში და გრძნობით იკმაყოფილებს ყველაფერს. იგი არასულ ესთეტიკურ სტადიაზე. ეს ადამიანის სამი სტადია კირკეგორმა განიხილა თავის ფილოსოფიაში. ხოდა იყო ადამიანი, არ შეიძლება ისე გარდაიცვალო, რომ კითხვა მაინც არ გაგიჩნდა, რატო გაჩნდი? ეს კითხვა შენიდან უნდა მოდიოდეს და არა სხვიდან. შიგნიდან რა. მოდის და ესე იგი შენ კიდე არ ფიქრობ ამაზე. ჩვენ ინერციით ვცხოვრობთ. საკუთარ თავს ვატყუებთ კიდე ვიმეორებ. იმის მაგრად როგორ ერთის ხატი იყოს ჩვენში აღორძინებული, მსგავსება და იმაზე ვიყოთ, იმასთან კავშირში დავქორწინდეთ, ჩვენ ისევ ადამიანებში ვეძებთ ხსნას და მაგარ განხილვას მევიღებთ. თუ მოვა დრო განხილვისა, როცა უკვე სულ ბოლო წუთები გრჩება, მაშინ დასაპირებთ. ძალიან ბევრმა შეიძლება მაშინ ბევრს კი უნათება თავი როგორც ერთი ავაზაკის არ იყოს, მაგრამ ამის იმედზე არ ვიყოთ. ყველა ვარიანტი შეიძლება ინერციით რო ცხოვრობ, ისევ ილუზიაში შეხვიდე. ან დაიბოღმო და ბოლოს დაგმოღმერთი როგორც ბეთჰოვენმა და როგორც სტალინმა და როგორც ვოლტერმა. აი სუდე დააგინეს ბოლოში. გაბრაზდნენ და სიბრაზისაგან სად არის ღმერთი თუ არის. მთელი ცხოვრება არასოდეს არ გიძებნი ესა. ეხლა მოგინდა იმის რა იღაკუტები და რო გაცნობიერ და უკვე სიკვდილი უკვე სასაზღვრო სიტუაციაში რომ ხო ეს ტერმინი იასპერსის ტერმინი არის. აგრანჩნე სიტუაცია, სასაზღვრო სიტუაცია. ეს ის მდგომარეობაა, როცა ჩვენ გავიჭლიკინეთ ცხოვრება, გავიჭლიკინეთ და მივედით ეხლა და ბიჭო საზღვარზე ვარ. და არ ვიცი იქით რა ხდება. ვერც ვერავინ ვერ მეუნება ვერაფერს, აღარაფერი აღარ შემოდის ჩემს მენაში, იმიტომ რომ დაუძლურებული ვარ და გაუგებარ მდგომარეობაში, სად გადავდივარ არ ვიცი. ამიტომ რისთვის მოვედით ცხოვრებაში? და რანაირად ეხლა პრაქტიკა თეორია. ეს ერთ-ერთი ის არის ხო, მთელი ფილოსოფიის ისტორია პრაქტიკა თეორიაა. პრაქტიკული ფილოსოფია, თეორიული ფილოსოფია ამის შერიგება არის. მოწყვეტა არა თეორეტიკოსები აგინებენ პრაქტიკოსებს თეორია მაგარი. ეს არის სისულელე. იგივე ემპირია რაციონალიზმის დაპირისპირება ეგ არ არის. ემპირიკოსების აბსოლუტიზაცია უპირისპირდება რაციონალური აბსოლუტიზაცია. ამას არიგებს კანტი თავის ფილოსოფიაში. როდესაც ეს ხაზი ემპირიკოსებისას და რაციონალისტების დაპირისპირებული არიან და კანტი არის ზუსტად ის, რომელსაც ეს ორი ნაკადი შეიერთა და მოაწესრიგა წმინდა გონების კრიტიკაში. მაგრამ კანტიდან ისევ გავიდა ორი ნაკადი. ათეიზმის ფორმები გაიშალა. ესე კაცობრიობა არის მუდმივი ბრძოლა, ძიება და ვერავინ პასუხი ვერ გაქვს. ვერც გაქვცემენ. აი რამდენ წელია, რომ 1000 წელზე მეტია დედამიწა. ვინმე პრობლემა გადაჭრა? ჩვენ სწავლობთ თაობათა ისტორიას, ხოცვა ჟლეტის დაანგრევის, ცივილიზაციების დაღუპვის და შენების. ხო არის აბსურდი? ხვდებით ახლა, რაც აღწერა აბსურდის წარმომადგენლებმა, კამი უნდა ემან. სამყარო რო გაანალიზეს, აბსურდამდე მივიდნენ. ყოველთვის ადამიანი ებრძვის ღმერთის არსებობას. არ ჯობია შემოუშვა ეს, ახლა დაიწყო რომელი ეს? ნუ რელიგია მის გააკეთა. მხოლოდ ვიმეორებ, რელიგიამ და რა ქრისტიანობა. რელიგიამ სწორედ ეს გადაჭრა თითქოს პრობლემა, მაგრამ ცით რა არის? არა აქვს ისეთი არგუმენტები, რომ ძლიერ მეცნიერს დაუმტკიცო, რომ ბუდიზმი სწორია, ისლამი სწორია. ვერ დაუმტკიცებ ამას. რატომ? ძალიან დიდი ავანტაჟი აქვს მეცნიერს, რომ თუ მუჰამედი ადამიანია, მეც ადამიანი ვარ. მე უფრო ნიჭიერი ვარ შენზე. რა დაგიჯერო რომ მე შენ იქ წავი ქვეყანაში? იყავ იქით რო. ამიტომ ნახეთ, ქრისტიანობაში უკვე შოკის მომგვრელია ღმერთი შემოვიდა. აი აქ ფარხმალი და ყარა მეცნიერების გარკვეულმა ნაწილმა. და ვინც მეიღო, განავითარა და ამიტომ მეცნიერ ქრისტიანები უფრო მეტი არის ვიდრე მეცნიერ მუსულმანები და ისინი. მეცნიერ ქრისტიანებმა და მათ შექმნეს ასე თუ ისე მოახლაფორთეს ქვეყანა, სადაც აგრეთ ეტენებიან სხვა რელიგიის წარმომადგენლები. ბუდის არანაირად არ უნდა ინდოეთში ცხოვრება. მანდამენს ბუდიზმი უნდა ამ ქვეყანაში განახორციელოს. აკაური ბლაგო კეთილდღეობა ამერიკა, კანადა, იქნება ავსტრალია თუ ევროპის ქვეყნები და ინდოეთიდან გამორბის. სასაცილო არ არის ბუდისტიც რო გარბის? ასევე მართლმადიდებელი ესეც ხო რელიგიის წარმომადგენელია. მართლმადიდებლის სასაცილოა, გაიგი, შენ ქვეყანაში ვერაწესრიგებ, გარბი ხარ და მართლმადიდებლობა ამერიკა, კანადაში გაცო. ესე იგი რელიგია ეგა და იმიტომ რელიგია კიდე მოგეხსენებათ, შემოკარგებო, ეს ადამიანის მიერ შემოტანილი ის არის ილუზია.
და ოპიუმი, რათა გადალახო ის ჭეშმარიტება, რომელიც ჭეშმარიტება ჩვენთვის ძნელი არის, მეცნიერული, აი ეს რეალობა უფრო სწორია. და ამას უწოდა მარქსმა ოპიუმი ხალხისათვის. აი აქ ვეთანხმები. რელიგია მართლაც ოპიუმია ხალხისათვის, ისევე როგორც მარქსიზმია ოპიუმი ხალხისათვის, იმიტომ რომ მარქსისტული იდეოლოგიით სრულყოფილ სახელმწიფოს ვერ მოაწყობთ, უკლასო საზოგადოებას ვერ მოაწყობთ და ესეც ოპიუმია ხალხისათვის და განსაკუთრებული ჯოგისთვის. იმიტომ რომ მარქსისტი რეალისტები დროსაც ატარებენ, არ ცხოვრობენ იმ თეორიით, რომელიც შემოგტენეს. ვერამ ვერ დაიტრაფავს თუნდაც ლენინი, რომ ეცხოვროს თავისი თეორიით. ერთადერთი ვიცი მსოფლიოში, მთელი კაცობრიობის ისტორიაში, იესო ქრისტე თეორია და პრაქტიკით რო იცხოვრა. და თუ ეს განუხორციელებელია, მაშინ დისტანცირება უნდა მოვახდინოთ. ღმერთი რაღაც იმას ჩამოვიდა. ეს კი გვეუბნება მაცხოვარი, შესაძლებელია ჩვენი თეორიით, მაგ დედამიწაზე თეორიით ცხოვრება. ამიტომ საჭირო მას მიგდიოთ. ეს მასიურ ხასიათს არ მიიღებს. ამიტომ რჩება არჩევანი და ვინც ამას აირჩევს, აი ის არის ქრისტიანი იმ საზოგადოებაში, რომელიც საზოგადოებას არაგინებს, ექვემდებარება და იცის საზოგადოება რითი შედება. თუ ბევრმა მიიღო ის, რასაც თვითონ ზიარებს და რასაც თვითონ რწმენით მიყვება, შედარებით იმ ეპოქაში, სადაც ცხოვრობდა, უფრო გასაძლისია ცხოვრება. ესე იგი, ბევრი ქრისტიანები, ეკლესია 200 კაცში ხარ, ბედნიერი ხარ. ოჯახში სულ ყველა ქრისტიანია, სრულიად სიმშვიდეში ხარ. სრულიად სიმშვიდეში და ეს რომ გავამრავლოთ, ცოტა მეტად რომ გავამრავლოთ, რა თქმა უნდა უფრო კარგად ვიქნებით. თუ ქვეყანა სახელმწიფო მთლიანად გაიზიარა, რაც ეს ფანტასტიკაა, ტოპია, რაც მთლიანად გაიზიარა, იმიტომ რომ რა საიდან არის ფანტასტიკა, ისრაელის ისტორია გვიდასტურებს ამას, რომ ვერ გაიზიარეს. სოლომონის დროსაც კი, დავითის დროს ვერ იზიარებს ვერავინ. მაგრამ ნაწილობრივ თუ იზიარებდნენ, კურთხევაც იყო და ასატანი იყო ცხოვრება, ვიმეორებ, ასატანი. და უკვე წმენითაც ვეხმარებით ადამიანებს, რომ აქაური ასატანი ცხოვრება მერიქით გადავიდეთ ნეტარებაში. და როდესაც ეს იცვლება და მთლიანად კარგავს უკვე ურთიერთობას სახელმწიფო ღმერთთან და ეს იცვლება რელიგიური წარმოდგენებით, ტანჯვაც მრავლდება. რელიგია სატანჯველია სოციუმში. ყველა რელიგიური სახელმწიფო ტანჯავს ადამიანს, განსაკუთრებით ყველაზე მაგრად იტანჯება რელიგიის გულწრფელი მიმდევარი. აკეთებს ყველა რიტუალს, ყველაფერს, ყველანაირად. ყველანაირად დატანჯულია მაგალითად ქართველი მართლმადიდებელი მორწმუნე. საჭმელია რა აქვს, ასმელია რა აქვს, ასაცმელია რა აქვს. აუცილებლად აუჯანყდება ეს ღმერთს, როცა გარდაიცვლება ბოლო მომენტში. და რა მიზეზით? ამდენი ხანი გემსახურებოდი, ყველაფერს ვასრულებდი. რა ჯანდაბა ეს? შვილიც მომიკვდა, ესეც მომიკვდა. ვერ გაერკვევა. ინფორმაცია მაგას სწორი არ აქვს. რიტუალებშია. რადგან რელიგია არის იმ თავითვე მოსათხრელი და მართლაც ოპიუმია. მარქსმა ამას ზუსტად მიაგნო. მაგრამ ქრისტიანობა თუ ოპიუმი? თუ ესეც ოპიუმია, მაშინ იესო ქრისტე მითი გამოდის. მაგრამ ყველანაირი მეცნიერული მტკიცებულებები არსებობს, რომ იესო ქრისტეს პიროვნება ისტორიულად დადასტურებულია. ამას ის წყაროები, ანტიკური წყაროები ამ პიროვნების ყოფნას მოცემულ ისტორიულ კონკრეტულ ვითარებაში 2000 წლის განმავლობაში ზუსტად ადასტურებს და ჩვენამდე მოღწეულია. პლინიუსის, ტაციტუსის იმებში არის ეს პიროვნება, ფიგურირებს. იყო. ფლავიუსი, აი ფლავიუსი არ იყო მის თანამედროვე? თქვა და აქეთ არის ცოტა ასე და არ მიიღებს ცხვები, ვინც ადგილზე იყო. იხსენიებენ მაგას. ესეთი ამაზე ახლა დავა აღარ არის, რომ ადრე იყო მაგალითად, სანამ ბევრი წყაროები მიაგნებდნენ, იყო რომ ეს მითი არის, იესო ქრისტე არის მითი. ხო და არ ყვდნენ მითია თუ სინამდვილე და ძალიან ბევრმა რენანმა თელმა მე როგორც მითი ისე დაასახეს, მაგრამ მე შეცვალეს და არა, თორმე ყოფილა, ნამდვილად ყოფილა. არ შეიძლება ამდენი ხელნაწერები მითზე. ხო, არ არსებობს სოფლიოში მითი. აი ესეთი ხელნაწერები წარგებლოს ჩვენამდე, თან დაახლოებით 5000-მდე. თუ მეტი არის, 8000. ესე სახარების ხელნაწერებს ულისხმებო, შემოკარგებო. მიხვდნენ რომ ეს არა მითზე ამდენის არ არის. მითზე არ დაღლის ადამიანი, რომ გადაწერე, გადმოწერე რეალობაზე. მე როგორი საგულდაგულოთ არის გამოკვლეული ლუკასთან სახარებაში, როგორი წერს ლუკა. რაც ჩვენამდე ბევრს აუწერია. იოანე იძახის, რაც ჩვენ თვალს უნახავს. რაც ხელით შევხებივართ, რაც მოგვისმენია, რაც გვინახია, აი იმას ესე იწება. ლუკა მახარებელი ექიმი არის და ექიმებს უყვართ სიზუსტე. ძალიან სკეპტიკოსები არიან ექიმები. მაგათ ვერ დააჯერებ ვერაფერს, თუ თავის იმებში არ ჩაჭდა. ამიტომ შემთხვევით არ არის რომ ლიკვა ექიმია პროფესიით და ამავე დროს შესურდება ნებისმიერ ისტორიკოს. ისე კარგად დაალაგებულად ფაქტებს გადმოგვცემს. თითქოს თვითმხილველია. ამ დროს ლუკა პავლესთან იყო, ხო? სულ ბოლოს პავლეს პირადი ექიმი იყო. პავლეს დაძდებდა.
ამან ქრისტეზე პავლეს წყაროდან იცის გამიგე და ხტრიალებდა, სულ დააზრდებდა ყველგან. თანის პერიოდია პავლეც ახლა დიდი იმით კი არ არის დაშორებული ქრისტეს. ერთი შეხვდა ამდგარი, 10 წელი იყო უფროსი. 10 წელი ხო გითხარით ადრე? 20 წელი ჭაბუკი იყო. პავლე როცა უკვე სტეფანეს ჩაქოლვას ესწრება. და ეს ხდება იესო ქრისტეს სამაღლებით და რაღაც ერთი კვირის თავზე. ორი სამი კვირა გაწელეთ ერთი თვე თუ გნებავთ. ესე იგი, ყველაზე ახლოს არის მოვლენათა, როგორც მაგალითად ნებისმიერ მოვლენასთან საქართველოში, თქვენ უფრო ახლოს ხართ ვიდრე 100 წლის მერე ვინმე პიროვნება, ან თუნდაც 30 წლის მერე. 9 აპრილის სამებთან ჩვენ უფრო ახლოს ვიყავით. გაცილებით უფრო ახლოს იყო ვინც იჭდა. იქ ის მონაწილე იყო. რა მოხდა? გაცილებით ახლოს იყო ის, ვისაც მოხდა თავში რაღაცა გადარჩა და ჩვენ დისტანცირებულად უყურებთ, მაგრამ ყველა იმის მონაწილეები ვიყავით. ზოგი პასიური, აქტიური მაყურებლები. ასეთივე, ისრო ჩაგვეწერა ჩვენ ლუკა მახარებელიც, ბუნებრივია, გამოიკვლია საგულდაგულოდ და ჩვენამდე ბევრმა მიყო ხელი ამის წერას და მეც გულითადე გამოკვლევის შედეგად უნდა თანამედროვლად აღიწერო პატრიცემულ თეოფილეს მიმართავს, რომ დაც შენ გწამსო, ესე იგი წამდა ქრისტესი. რაც შენ გწამს, აი ეს შენი რწმენა არის საფუძვლიანიო. და ლუკა მახარებელი აგრე ჩვენც ასე გველაპარაკება. თან ლუკა ხო გასხივოსნებული არა რომ ანათებ აი სახელია ესა სვიცეში გასხივოსნებული ეს არის ეს ბერძნული სახელი ლუკა ამ ექიმს ესეთი სახელი ჰქონდა ექიმი ნატურალისტები არიან ხო მაგათ ფანტაზია არ ახასიათებთ და ძალიან კარგი ბერძნული სტილით ბერძნებისთვის წერს ამას ხო გითხარით ადრე მათე ებრაელებისთვის არის განკუთვნილი მეფეს როლოდები და ვერც გაიგეს მარკოზი რომაელებისთვის იმიტომ არის ესეთი ლაპიდარული სამაგისით 16 თავიანი ლუკა ბერძნებისთვის და იოანე სოფლიოსთვის ყველასთვის. ამიტომ ღმერთის ძეზია, ხო მადლაპარაკი. ეხლა, როდესაც ჩვენ ისევ პრაქტიკაში ჩამოვიდანთ ამას, მუშაობს თუ რა პრაქტიკაში? ეს თუ ეს ისევ რიტუალის დონეზე დავრჩეთ. რა თქმა უნდა, ხალხო ეს პრაქტიკაში მუშაობს. ხოლმე იმ შემთხვევაში, როცა შენ წმენით ზუსტად ახორცელებ იმას, რასაც ეს გვეუბნება იესო ქრისტე და სასწაული რა ხდება ისეთ როგორი ყალიბდება ჩვენში ესეც ერთ-ერთი მათი მემაჩნია პირადად მე უცნაურობად როგორ მოდის ჩვენში აზრები და მომენტალურად როგორ ურტყავთ სიტუაციაში ჩვენთანაც გაოცებული ვართ ზუსტად როგორც მაგალითად აი კიდე სასწაულია პავლე ზის და გალატელთა წერილს კარნახობს უცნაურია ხო კარნახობს და ბოლოსი აი რამხელა წელი მოგწერეთ მაგ დიდი ასოებით ეტყობა თვალის პრობლემა ქონდა. ეს თიმოთემ ჩაწერა ხო? ჩამოწებ ვინც ყავდა გვერდზე თიმოთე რამოდენიმე ისენი დაძლევდა ამას ხო? და იწერდნენ ეპაფრასე რომელიც ჩამოთვალა ჩამანათვალში 25-მდე პიროვნება ჩამოთვლილი. აუცნაურია, არ გინდა ეს ფანტაზიები იყოს? არა, ვერ დავიჯერებ. პავლე შეხვდა იესო ქრისტეს გამიგეთ. არ შეიძლება მოსემ ფანტაზიები ასე გაშალოს. ასე არ შეიძლება ადამიანმა 15 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით აი ესეთი სურათები წარმოიდგინოს. ვერც ერთი ხელოვანი ფანტაზიორი ვერ დაწერს იმას ხუთ წიგნეული როქვია. აი ესე დაწრულებით. კაბინეტში არ არის, არსად არ არის. ვერც ერთი მეცნიერ მუშაკი, აი რომ ყველა პიროვნება რომ იცე, აი ესე დაწრულებით, იმაზე რაც დაწრულებით არის ლევიტელებში, ვერ დაწერს რა. გამორიცხულია. არ არის ეს ადამიანით დაწერილი. ადამიანი ესე არ აწერს, არა, ვერ დაწერს, არ ძალუც. ამიტომ არის ეს გამოცხადება. ღმერთის გამოცხადებით, ატკრავენიე ბოგა, ეს ნაღდათესია. და გამოყენებული არის ადამიანი. ჩვენ ადამიანები ვიყენებს ღმერთი. ამ სიტყვის კაი გაგებით და უნდა გაყვეთ. ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი პრობლემას ვატარებთ. ვინ გადალახოს ეს? ვინ მიშველის მე? ის მიშველის ნობელის პრემიას რომ მომცემენ? ძეგლი დამიდგეს? არა. ვერ მომატყუებს ვერავინ. მე თვითონ პრობლემას ვატარებ. პრობლემა ჩემშია. აი ქრისტიანობამ მიგვახედრა მაგაზე ქრისტემ და არავის არ უნდა ეს. არავის არ უნდა გაიგოს რომ დაბადებით ეს არის ცუდი ბოროტი. არავის არ უნდა ეს გაიგოს. იმიტომ რომ მარქსიზმმა ისეთი ის გააკეთა რომ ადამიანი იბადება კეთილი და უამრავი არგუმენტებია მაგის სუფთადაფა უბრალოდ საზოგადოება რყნის ადამიანს. ადამიანის გამოცვლაზე კი არა აიღეს აქცენტი საზოგადოების გამოცვლაზე. საზოგადოება არის მატერიალური და არის სოციალური. ესე იგი, მატერიალურის გამოცვლაც დაიწყეს და სოციალური ადამიანის გარდაქმნა დაიწყო სტალინმა. ძალით, ესე იგი დიქტატურით. საშინელებაა, ხო? არა, ქრისტიანობა მაინც მაგარია. ვინ ეჭიდავება ამ ღმერთს მეორე გავიგე? რას ვჭიდავთ? ამიტომ რელიგიაც ასალაგმეა ჩვენი ცნობიერებიდან და მატერიალიზმის
გაღმერთება ცასალაგმეა. მატერია უნდა დავიქვემდებაროთ, გამოვიყენოთ, წუთისოფელში უნდა ვიცხოვროთ. წუთისოფელი არ უნდა შევიყვაროთ და წუთისოფლის საგნებზეც ვარი არ უნდა თქვა. ერთმანეთის არ უნდა გავაღმერთოთ. ერთმანეთი ქრისტეს თვალით უნდა გვიყვარდეს. როგორ ეს თეორია პრაქტიკაში არ ხორციელდება, მაშინ ქრისტემ მოგატყო. მე კი ვიცი რომ ხორციელდება. და თუ აქ ვერ გახორციელდება, იმიტომ რომ ადამიანი მოდის და მიდის და თაობა იცვლება და სატანა გრილებს დაბორკილი არ არის. აი ესეთი გამოცვლილი ადამიანი შეხვდება იმ გამოცვლილ ადამიანებს, რომლებისთვისაც ადგილიერი გამოყოფილი ღმერთთან. აი უკვე ეს პრობლემა აღარ იქნება. ამიტომ აქ მე რა მოხდა, ვინც გადაგვივლის, გადაგვიაროს რამდენიც უნდა. რა პრობლემაა? ჩვენ არ ვიქცეთ იმათ, რომ სხვას ტყავი გავაცოთ და თუ ეს შესაძლებელია, თუ კი არა შესაძლებელია, ამიტომ არის რა ქრისტიანობა. აი ესეთი რადიკალურად რო კითხულობენ, ნახე ქრისტეს, არ მოწონთ ქრისტესა და ვინც არ მიატოვებს დედას, მამას, ძმას და ჩემი ღირსი არ არის. ეს პირდაპირი გაგებითა თქვა იესომ. პირდაპირი გაგებით. ესე იგი რა აზია მიტოვება ფსიქოლოგიურ მიტოვებაზე. მატერიალურზე მაშინ როგორ გიყვარდეთ ერთმანეთს როგორ გავიგო? ეს არის რა, გააღმერთება, ერთმანეთს რატო აღმერთებთ? დედას აღმერთ, დედის პატივისცემა თქვა მან, გააღმერთება არც არ უწევა. იმ 10 წნებიდან მეხუთე მეექვსე დაბა გახსოვთ, პატივიეცი დედას და მამას. და ესეც როგორც უნდა თაქ რელიგიას გაგებული. ფათები დედმამის შეეს აუცილებელია. მაგრამ გაღმერთება არ შეიძლება დედმამის. ასევე შვილის გაღმერთება არ შეიძლება შობლიდან. და არასოდეს არ უნდა გამოიყენოს ადამიანმა ცნებები, ქრისტიანული ცნებები ადამიანის ასალაგმავად, დასამორჩილებლად. არა, ეს ჩვენთვის არის განკუთვნილი, შენთვის და ჩემთვის. ძველაღთქმაში მაგალითად შობლის პატივაყრილობა, ანუ პატივცემულობა შვილის მიერ ჩაქოლვით იყო, აი ესეთი. რატო ესეთი მკაცრი კანონი? იმიტომ რომ თუ მკაცრად არ მიქნოდა, ის ერი გაიხრწნებოდა თავიდან ბოლომდე. ეს კიდე ისრაელიერი ყალიბდებოდა. მისი მშობელი ამ ისრაელიერის იზოლაციაში რო ამყოფა 40 წელი, არცეთ კულტურული მის გავლენა რო არ ქონოდა უდაბნოში. და თვითონ კულტურის კამენდა ღმერთი ამის ისრაელ კულტურასა თაყვანის ემას ღმერთისას, აი აქ ამ წესებში მკაცრი კანონი იმიტომ იყო, რომ საზოგადოება არ გარყვნილიყო. და როგორც კი გარდაიქმნა ეს ხომ მოიხსნა ახლა ხომ არ არის ეს იესო ქრისტე აღარ იძახის მაგას. იმიტომ რომ ახალ ეპოქაში უკვე ახალდაბადებულ ადამიანს სირცხვილი ეგუთხრა რომ ზედმამის პატივცემა ექცნებები ახალახთმაში ექცნებები აღარ არის. იმიტომ რომ ახალ ადამიანს აღარ ჭირდება გულში და ტვინში აქ ეგ. თვითონ აქ და მანამდე გარეთ იყო. ინსტრუქცია გარეთ იყო, მეძველი ადამიანი მკითხულობდა, უნდა დავექვემდება რომ ინსტრუქცია სრწმენით და რწმენით ველოდები გამომხსნელს. რომ ეს თვითონ შეასრულოს მან და მე გზა გამიხსნას მამასთან და დაბადების ახალი ამბავი შემომიტანოს, რომელიც სასწაულია. ესე იგი, ნახეთ, ქრისტიანობაში არც ერთ წიგში არ არის ეგ. არის ორი დაბადება: ცოდვილი ადამიანი ვიბადებით და ცოდვილ ადამიანს ქრისტეს რო შეხვდება, ახალი ადამიანი ვიბადება. აი ამას უტევს სატანა. თუ ამას ყველამ მივიღებთ, რა თქმა უნდა, ამ წუთისოფელში ყველა კარგად გავატარებ ცხოვრებას. ეს მასშტაბები როცა იზრდებოდა, ქვეყანაც ყალიბდებოდა, კონსტიტუციაც ამაზე შენდებოდა და ასე თუ ისე ცოტა ხნით 70 წელი თუ რაღაცა წელი ქვეყანა ნორმალური იყო. მოდიოდა ახალი თაობა და ამას აუჯანყდებოდა, იმიტომ რომ ახალი თაობა შემოდის, ცოდვა დაბადებულები შემოდიან. აი ესენი ეჭიდავებიან, ცოდვილი ბუნება ეჭიდავებიან ამას რაც დახვდა. ისევე როგორც საბჭოთა კავშირის ახალგაზრდები რომ მოდიან, რაც დახვდა ის არ მოეწონათ ძირითადად, ხომ? და ეჭიდავებიან დღესაც საქართველოში. მაგალითს ვიძახი, ისე იგი დასანგრევი კი იყო ეგა. მაგრამ ეს მუდმივი ბრძოლაა. ჩემი ცოდვილი ბუნება მოჯანყიარე და არასოდეს არ მივიღებ იმას რა, мама რასაც თავაზობს. რატომ ბუნტავობენ შვილები მშობლების მიმართ? იმიტომ რომ იბადება მოჯანყე ბუნტავში კი ცოდვილი და მამის არაფერს არ მიიღებს. რახანას მამამ? мама პავლილი გამოცდილების შედეგად შვილის სიყვარულს ადასტურებს იმის რომ ყველაფერს წაუყურებს. არ არც ეკამათება არაფერი. ხდება мама რო შვილი ცოტა ისეთ სორგზაზე არ დგას. თუ мамამ გაიარა ეგ პროცესი და ქრისტიანი мама არის, ყველაფერს გააკეთებს რომ შვილში ეს ცნობა შეიტანოს. აი პირდაპირ არის მოთხოვნილება მშობლების მაგალითად ისუნავინეს. ისუნავინეს პირველი თავი თუ გახსოვთ. მეექვსე თავი. პირველი თავი, მეექვსე თავი, მეშვიდე, მერვე მუხლები. რა შეგონება ამანდა? ასევე მეორე ჯულის კანონის მეექვსე თავი შეაგონებს ღმერთი მშობლებს რომ დღედაღამე შვილს ეს ასწავლე რა, გააგებინე, ესაუბრე. და ასევე თითეული ჩვენთაგანიც ამას ყოველ ღამე უნდა ვსწავლობდეთ, ვკითხულობდეთ. და ამას გაურბის ადამიანი. ესე იგი ღმერთით მითითებით აზროვნება და ცხოვრება არავის არ უნდა. ჩვენი შინაგანი ბუნება ცოდვადაცემული აჯანყებულია. ედემის ბაღის ისტორია ვიცით, ხო? რამ გამოიწვია ეგ? აი ვინც ამას თვითონ ინდივიდუალურად მიაგნებს, აი ეს არის დაბადებული ადამიანი. მორჩა დისტანცირებულია. ღმერთით დადეს. და მუდმივად
უნდა სადარაჯოზე იყოს, რომ სატანას არ მოწოს, რომ დარტყმას მიაყენებს. თუ შენ ვერ აგიღებ, მოგისევ ისეთ ხალხს, რომ რამე არა წაგაქციო. ხო მეუსია სტეფანეს, მეუსია იესო ქრისტეს. ვერაფერი ვერ დააკლო ორივეს. სამაგეროდ ხალხის მაინც დამარცხდა სატანა, მაინც ვერ დააკლო. მაგას თუ გონია მოკლეს სამით, არა, იქით გადავიდნენ. აღდგა იესო ქრისტე, დააკლო რამე, ვერ დააკლო. ასე რომ იესომ გამოიმარჯვა. და ამ რწმენაში ამაში გამაგრება ჭირდება ადამიანს და თითოეული ჩვენთაგანი ამაში უნდა ეხმარებოდეს ადამიანს, თორე ხლა პარტიაში ვინ მოვა და რაღაცას ეხელფას დანი და იქ ლილოქლოქებს და ახალი არხი გაიხსნა მეცინებოდა. წარმოიდგინეთ ხლა როგორ უყურებ მე მიკროსამყაროს ქრისტიანული ცნობიერებით, აი ესეთ ამბავს რა ახალი არხი და გილოცავ თავკომბალები დაждებიან სისულელეებით ილაპარაკე რაღაცა ერთად შეკრებილებიან და არ ვიცოდე მაინც ეს არის რა ამით რა მაზიარებ ხლა ცხონებას თუ რა შენ ყოფიერებას ამტკიცებ მე რა მაყურებელი დებილის როლში ვარ შენ მოიწყე შენი ცხოვრება პრობლემას შენ ვერ გადამიჭრი ახალი არხით და ვერ ცნობებით ვინსაც წავიდა ვინსად მოვიდა ჩვენ ჩაკეტილი ვართ გამიგე მადლობა ღმერთს რომ ეს ცნობა მოვიდა და გვითხრა გვითხრა რატო ვართ მაგ მდგომარეობაში და შორეული პერსპექტივას დაახლო დაგვისახა ახლო პერსპექტივას დაბადებული ადამიანს ნუღა გააგრძელე ცხოვრება პრობლემა არ არის შენ ჩემიანი ხარ აი ამაზე უნდა მუშაობდეთ და ცხოვრება პრაქტიკულადაც უნდა ამამუშაოთ ეგა მუშაობს პრაქტიკაში ნამდვილად მუშაობს ეგა ამიტომ პირველ რიგში ჩვენ ესე დაგვრით როდესაც აშენდები უკვე ისეთ ნაირად აზროვნებ ისეთ ლაპარაკობ და იმაშვიდი რომ ირგულებ თუ ვინც შენთან არის და უღარხარ აუცილებლად იმის ქვეშ არის სულელი უნდა იყოს მიგატოოს შვილმან ვიღაცა აი მაგარი სულელი უნდა იყოს მიტოვება ლაპარაკი არის არა გადაადგილება ეს ხო საერთოდ მიტოვება ღირებულებებიდან და არა ის ახლა ერთ ოთახში ხوار იქნება გადავა და რომელ ქვეყანაში გადავა მაგრამ ის თუ შენთან იქნება ერთიანი ხართ იესო ქრისტეს კი არ მიუტოვები ვარ ჩვენ ჩვენთან არის გვისმენს ხოლო იმ შემთხვევაში როცა შენ ქრისტიანი გახდი იმან არ მიგვატოვა თუ ეს განცდა თუ შემოვიდა მიგვატოვა მაშინ რა ვიცი აი ეს არის რა რელიგია ამას აკეთებს სწორედ იესო მიგვატოვა ღმერთმა მიგვატოვა აი ჩემი ღმერთი არის აი შევალ ტაძარში და არის ღმერთი კერპი დადგი განდაკება ჯვარი ჩამოიკიდე მორჩა დაყვება თითქოს ჯვარი რა კიღალ ჩამოკიდებული გაქვს ღმერთი დაყვება ეს არის კერპთაყვანის ცნობა ხო ქრისტიანობა ადამიანის ცვლილება არ არსობრივი ცვლილება გულის რაღაცა პრობლემა ეს თქვა ღმერთმა თქვა ახლა რატო ვიჯერებ მე ამას იცით იმიტომ ვიჯერებ და მჯერა რომ ღმერთის სიტყვას ვერანერ დაუტკება მან არაფლისაგან სამყარო შექმნა ასევე მეუბნება რომ შენ დაიბადები და მისი სიტყვა შეასრულებს მე მისი სიტყვის მჯერა ჩემში და არა ველოდები როგორ მისი სიტყვა ქმედითია მხოლოდ მე უნდა დავიჯერო უნდა დავიჯერო უნდა ვეწევა მიენდე მას რა ორი ღალატებს არ გადამრიო დაბადებაზია ლაპარაკი. გიღალტებს საზოგადოებას. მე რა მოხდა ქეს გესვრიან. არ გვეუბნება ღმერთი რომ გახდები ჩემიანი ჰაერში გაგაბურთავებენო. რომელი ქრისტიანი გააბურთავებს 300 წლის განმავლობაში ჰაერში. ქრისტეს რა გაუკეთეს გახსოვოთ. ასე რომ სატანა ამით სარგებლობს, შეგაშინებს, სხეულში რო ხარ, შენივთებული მაგრად, ისე ხარ შეჩეული, შეყარებული სხეულზე თან უკდავების ილუზორული წმენა გაქვს და ვაიმე არ მოკდე. არა ქრისტიანობა ეს არ მომკლავე რატო. მაინც მოკდები. გამორიცხულია. სხეული მიდის იქითკენ. ამიტომ ჯობია ვიცხოვროთ სადად, უბრალოდ და არ გვინდა ეს გაუთავებელი მისწრაფებები, რაღაც ამბიციური პროფესია მუსიკოსი. რაც ნიჭი გაქვს, ღმერთ მის განახორციელი. არ გინდა ტვინის ჭკლეტა. უბრალოდ შეხედე სამყაროს, ნებისმიერი საშუალება და რაც არის მოცემული სახელმწიფოში, გაყევი იმ სოციალურ კიბეს. ნუ შეგრცხვება. ჩვენ სოციალურ კიბეზე რატო დავრბიართ, იცი? კოკოლას გვაყრიან პირველ საფეხურზე როგორც დაგვცინის ყველა. პირველი საფეხურიც სოციალური არის. თქვათ, სამსახურე სფერო, მეეზოვე, თქვათ, მტვირთავი. დაგვცინეს ყველა და გავრივართ მეცხრე საფეხურზე, ჟურნალისტიკა. შევედით იქა და ტვინს ურეცხავთ ხალხს და გონია რომ მაგარი, ცოტა დაცემული ადამიანებმა რა უნდა მასწავლოს ტელევიზიიდან ქრისტიან კაცს რა. თვითონ არის გაუბედურებული. გაღზიანებულები. ეს ყველაფერი არის წუთი სოფლის და გაავა დრო და ყველა ცუდად დაამთავრებს. წლები უცებ ლაც. სადმე დიხარ? არავინ არაფერი არის ის. ამაზე არავინ არ ფიქრობს, შეშინებული არიან. მოჩიკაც რატო ამაზე ფიქრია? აბა რაზე ვიფიქროთ? რაზე? თელ მსოფლიოს ცნობიერება სატანა ფოკუსირებული მოათავსა რაზე? ფულის კეთებაზე. ეს ხო გაქცევა არის ყოფიერებიდან. ფული ამ თავარი კაცო და ისე მამონა. უკდავების რწმენა ვინ შემოგვიტანა? აი მიწიერი, სატანა. მაგრამ სული რო უკდავია, ახლა ბიბლიაში წერია. ჩვენ სულიერი არსებანი ვართ. სულიერი არსებანი. და არა მარტო მატერიალური, შეულებრივი, ფიზიკური არსებანი.
სულიერი და უნარები გვაქვს, მის ჯელობის უნარი. ესაც სიცოცხლეა. მის ჯელობა სიცოცხლეა. ესე გახსოვთ დეკარტე. ვაზროვნე ფასადამე ვარსებობ. Cogito ergo sum ლათინურად. ეს გახსოვთ ცნობილი ისა, ხო? მაგრამ ქართველზე საჭირ, ქართმაზე რა, ჭამ, სვამ, კუჩი გავდივარ, ვარსებობ. კუჭი, სიმბოლო კუჭი. მოუხდება საქართველოს სიმბოლოთ ერთი დიდი აი კუჭის ქანდაკება დავდგათო. მართლაც კუჭია რა, რა უბედურება ესა. სიმბოლო კუჭი, კუჭით აზროვნებ, ნუ. ლექსი ხო გახსოვთ? გონება კუჭმა დაიყრო კუჭის ბატონი ფულია, რაც კი რამფასობს ჩვენ დროში ყველა ურგი და ფუჭი ხო აკაკი წერეთლის არის, ხო? საბრალო ჩვენი დრო. მართლაც ესეა რა. და თან როგორ იმით იწახის მე-19 საუკუნე ვისაც შეხვდე ეტყოდე გამარჯვების წილაცოსა. ესე ყველა სახედარი დადის. კუჭი დადის. კუჭზე პაროდირება კარგად გააკეთა. ილია ჭავჭავაძე ლუარსაბ თათკარიძეში კაცი ადამიანი. როგორ დავძლიოთ ეგ არ თითოეულ ჩვენ რა ქვია არ არის საშველი? და ილუზიაში გავდივართ. აბა იქ წავედი, აბა აქ წამოვედი, აბა ეს დავამთავრე, ის დავამთავრე, ეს ამუშავო მაქ, ისა ის ჩავიცვი, ეს ჩავიცვი. სხვათაშორის მუდმივი ტანსაცმლის ცვლაც ესეც ილუზია. ყიდვა და ამაში ქვეყანა ფული სყარა. მოდა, ეს ერთ-ერთი ყოფიერების თავშესაფარია, გავიქცეთ. ღმერთი გვეუბნება, ჩაიხედეთ და დაწყნარდები, დამშვიდდები. აუცილებელი კი გექნება. აუცილებელი გჭირდება. მართალია შექსპირს აქვს ეგეთი გამონათქვამი ჰამლეტიდან, იმაზე მეტი რომ არ მიჩვენეთ ადამიანს, ცხოვრებას დაემსგავსებაო, რაც საჭიროა. ციტირება: ადამიანს იმაზე მეტი რომ არ მიჩვენეთ, რაც საჭიროა, ცხოვრებას დაემსგავსებაო. ესე იგი, რაც საჭირო იმაზე მეტი რატო უნდა მიჩვენეთ, ქრისტე გვეუბნება. ანდროს ეს კაცი ქრისტიანობდა და 800-მდე რემინისცენცია მის ნაშრომებში, რაც ჩვენამდე 37 პიესაა შემონახული, თითქმის ყველას ვიცნობ. მისი 14 ტომი ეხლაც კი მაქვს სახში, თითქმის ყველა. თუ რამე იყო, ისეთი ხელახლა კიდე გადავხედე ხო მის პიესებს. ხა 800-მდე ბიბლიური ისენი. ხო, აი იმდენად ის იყო რა ეს კაცი და აი ეს ფრაზა, ეს უკვე როგორ გავიგო, კონტექსტში გავიგებთ ალბათ იმიდან. ამის მოწყვეტა და აი ეს არ მოთქვა როგორც რაღაცა პარადიგმა ნიმუში, რაღაცის გასარჩევად არ მიმაჩნია სწორედ რომ ადამიანს იმაზე მეტი რომ არ მირცეთ, რაც საჭიროა. საჭირო არის ტანსაცმელი, პური, გამდაგვარი რაღაცები, ცხოველს დაემსგავსება. კარგი, კარგათაც გავიგებ ამას. მართლაც ადამიანი არ არის მარტო საკვები, როგორც ქრისტემ უთხრა, არაპურითა მხოლოდ ცხონდების კაცი. ეგ ხო არა თქვა შექსპირმა ამაში, რომ ხეშად არ გამოგვივიდეს ესა და არც მინდა გავაქრისტიანო ფრაზა. თუმცა ხა მართლაც ეს არის, თუ დაუკვირდებით, ხომ? არაპურითა მხოლოდ ცხონდების კაცი, არამედ ღვთისპირიდან გამოსული სიტყვით. ესა თქვა ალბათ, მაგრამ იმაზე მეტი რომ არ ვიცეთ. რა არის იმაზე მეტი? არ უთქვია შექსპირს რომ ეს მოდა, მანქანებია რაღაც. ესე იგი საფთოწელენზე ალაპარაკი. ადამიანს იმაზე მეტი რომ არ ვიცეთ, რაც საჭირო და საჭირო არის ტანსაცმელი. იგივე შეუბნება სატანა იესო ქრისტესაც. ესე იგი კიდე ამის გარდა კიდე საჭიროა, თორე ისე ცხოველები ვართ ჩვენ. თუ მარტო დარჩებით პური ცხონებისაში, არაპური თამხოლოდ ცხონდების კაცი, მაშინ ცხოველი ვართ. იესოს ქრისტეს ნათქვამი ამან შექსპირს სხვანაირად გადმოიტანა სოციალურ იმაში. 800-მდე წარმოიდგინეთ ხო? ქართულ ლიტერატურაში მე ვერ დავასახელებ მწერლებს, რომ ქრისტიანული მეთ მიმობნეული იყოს. ასევე დანტე ალიგიერი გითხარი ხო? 500-მდე აქ მაგას. პირდაპირი დაირებიგზეთ. მე ადრეც გითხარით რუსთაველთან შემხვედრია. ხო რემინისცენციები, რაღაც რაღაცები შემხვდები გადაკეთებული ასე ლოცვის ავთანდილისებს ქრისტიანული, მაგრამ ეკლექტიზმი უფრო არის რუსთაველის პოეზიაში, ვიდრე თანამიმდევრული ქრისტიანული მსოფლმხედველობა განცხადებული. აი როგორცა ჯონ მილტონთან დაკარგული სამოთხე და ის თლიანად ქრისტიანული ის არის წარმოჩენილი. პოეტი იყო და აბრაამ და მერე ქართულადაც არის ნათარგმნი ჯონ მილტონის დაკარგული სამოთხე. ხო და საინტერესო არის ხომ ეს რამდენად კიდევ მეორებ რეალური არის და რამდენად ფუნდამენტალური არის ეს წიგნი და რამდენად მართლაც ღმერთის დაწერილი არის და თუ დარწმუნდებით რომ ეს ღმერთის დაწერილია და ამას არ ასრულებ შავათ არის საქმე ამ სკლევა ძიება არის თელი 2000 წელი ქრისტიანებს რო ქეკავენ და ქეკავენ და აი რამდენი ლიტერატურა საწინააღმდეგო აპოლოგეტიკური ცალკე დარგები ზღამასალა ხო რა გითხათ რამდენი მილიონ ტომებია და შეიძლება მითიურ კაცზე ამდენამე დაიწეროს. შეიძლება არარსებულზე წერო მილიონი წელი და 2 მილიონი და 20 მილიონი. ანუ როგორ ჭირს ადამიანს ღმერთს დაექვემდებაროს. იმიტომ რომ ცოდვილი ბუნების თანახმად მე ვარ ღმერთი. იქნები როგორ ღმერთი. გეცოდინება რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება. ამიტომ ადამიანი მართლა დარჩა ამაში და იცის რომ ეს არის სიკეთე. მარქსიზმი არის სიკეთე. დანარჩენი ბოროტება. მერე დემოკრატია არის სიკეთე. დანარჩენი ბოროტება. კი იცი რომ ეს სიკეთეა. ხო ვიცით რა არის სიკეთე? ესეც ვერ გავიგეთ რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება და აბატონო ვიარეთ ვიდრე რელატივისტური ეთიკით უკვე აღარ არის ზღვარი წაიშალა.
არავინ არ იცის რა არის ბოროტება და სულ ყველაფერი გამოცხადდა სიკეთებს. სულ ყველაფერი. და ადამიანის კრიტიკა უკვე მეუღებელია ხო მთელ დასავლურ იმაში რომ რელატივიზმია. შენ რა იცი რომ ბოროტება ჰომოსექსუალიზმი? გეტყვიან. ხდებით? ამიტომ ეს სიკეთეა. აღარ არის ზღვარი უკვე სიკეთესა და ბოროტება შორის, იმიტომ რომ აბსოლუტი აღარ არის. როცა აბსოლუტი აღარ არის, ვერ გაიგებ რა არის. სწორი და რა არის არასწორი. რელატივიზმა აბსოლუტის საფუძველი გამოაცალა და ყველაფერი შეფარდებითად დატოვა. შეფარდებითი ბოროტება არის შეფარდება რასთან აფარდებ. აბსოლუტური ნიშნულობა აღარ აქვს ამას. ბოროტებას აქვს აბსოლუტური გაგება. სატანა აბსოლუტური ბოროტებაა. მასში არაფერი სიკეთე არ არის. მერჩი აბსოლუტური სიკეთე და სამართლიანობაა. აბსოლუტური სიყვარულია, აბსოლუტია. აგეთო არ არის. სატანაში აბსოლუტური სიძულვილი, სიცრუე, სულ ყველაფერი მაგაში არის. რას ქვია? ისევ ბიბლია გვარიგებს ამაში, თუ გავიგებთ, ვინ არის სიკეთის წყარო და ვინ არის სიკეთეს დაშორებული და ბოროტებას ასაღებს სიკეთე, თუ არა სატანა. ამას მარტო ბიბლია გვეუბნება. ჩვენ ეს უნდა კარგად ვიცოდეთ და რატომ არის რომ ბიბლიის კითხვა ამ ციგნის შესწავლა მთელი ცხოვრების მანძილზე არ უნდა დაიზაროს არავინ. დაგეზარება, შენ თვითონ შენ თავს განაჩენი გამოუტანე. კეთილი ნები და წაიგითხე, იფიქრე. ამით იყოს თავი დაკავებული და არ შეგიშლის ხელს არაფერში, რასაც აკეთებ. ეს ხელი შემშლელი არ არის. არ ცხოვრებაში შეგიშლის ხელს. არა, პირიქით ცხოვრება ზუსტად გასწავლის, გაზიარებს, ურთიერთობას გასწავლის, ზედმეტს არ გატლიკინებს და რასაც გალაპარაკებს, ყველაფერი ღმერთთან იქნება. ხო კარგი რამეა. ერთადერთი ძლივს მივაგენია ამას, რომ ამის პრაქტიკაში განხორციელება 100%-იანია. დამშვიდება იწყებს, აღარა ხარ რაში ფოთიანი. რაც ეს შემოვიდა ჩემში, აღარა ვარ ახლა აბა ის ფილოსოფია, აბა ახლა ეს, აბა ამას მოусმინე. თუ ის მე მხოლოდ ხოლმე ქრისტიანული მე ვინ უახლოვდება ამას? არა. სევდა. დაელოდე. როგორც мама უძღებშვილს ელოდებოდა, იქნებ გაუნათეს თავი და მოგაკითხოს და თუ შენ დაბნელდები, როგორ მოგაკითხავს ის დაბნეული, შენც დაბნეული, შენც ტვინარეული, ის ტვინარეული, რამეს უშველი? მამას გაიქცა შვილი ხო, უძღები შვილი. ა мама ისე мама იყო განათებული ტვინი და ელოდებოდა შვილს. სანამ საღურეში არ გაუნათა თავი, ინატრა მამასთან წავალ მოსამსახურე უფრო კარგად არის ვიდრე მე ახაც, წავალ არ მინდა არაფერიო, მოსამსახურე დაუდგები, მოჯამაგირეთო. აი ამ განწყობით წავიდა ისა და ეს ნამდვილად ესე იყო, პოლიტიკა არ უხმარია. მერც ვერამირ მოატყუებს. და აი ეს გაუხარდა მამას, რომელიც ძმამ ვერ გაიგო. მთლიანად მობრუნებული შვილი მიიღო ამან და ეს იგავი იესო ფარისევლებს უთხრა, ცოდვილი ბუნების რა არის ცოდვა, რისთვის მოვიდა იესო ქრისტე? მიტევება. ერთი ცოდვილი ადამიანისთვის არის ღმერთი რო ზრუნავს და არა კოლექტიური. გინდა გადარჩევი. ცოდვილების გასაკუნებლად მოვედიო. მიიღო. ამას უსმენდა ყველა ხო? უკამახარებელი გვიყვება მას მე-15-მდე და მე-16-მდე, მე-17-მდე, მე-18-მდე თავი ერთ-ერთ საინტერესო თავებია ხო? თანამედროვე ზაქეს ისტორია მე-9 თავში არის და აი აქ მიმობნეული აქედან რო იწყება უკვე ხო? მე-15-მდე, მე-16-მდე, მე-17-მდე, მე-18-მდე, მე-19-მდე ჩათოთ. მეოცეც კაი, ესე რომ კონცენტრაციას რაზე ვაკეთებ კითხვის დროს. ხო და როგორი აი შემოდის თუ არა ქრისტიანული წმება როგორც რეალობა? შემოდის თუ არა ჩვენ ცნობაში ღმერთი როგორც რეალობა? мама хошемодис რომელიღაც შვილის იმაში როგორც რეალობა თუნცა პატვის არაცემ უჯანყდები ზუსტად ასეთივე რეალობა არის ღმერთის სამყაროში ეს უდიადესი არსება რომელიც ჩვენ ვერაფრით ვერ შევიმეცნებთ ჩვენ ქმნილება ვართ და იმიტომ ქმნილება ვართ მამამ უნდა გაგვიცხადოს გააფართოოს ჩემი ცნობიერება მაგრამ ვერასოდეს ვერ აქცევს ისეთს იმიტომ კი არ შეიძლება რომ მე ღმერთად ვიქცე იმიტომ ქმნილება არ შეიძლება ორი ღმერთი ის არის ერთი დანარჩენი ქმნილებაა ყველაფერი რატო არ გინდა დავყაბულდეთ ქმნილებას? რატო მივქარეთ ედემის ბაღში? ყოფილიყავით რაც ვიყავით, ხო? არ გავივლით ენტროპიას, სისულელეებს. ახლა კი მთელი ისტორია, ეს ტანჯვაწამების ისტორია და ამ ტანჯვაწამებიდან გამოსვლის ისტორია ადამიანური თვალსაზრისით. ადამიანებმა ის ვერ გააკეთეს. ამიტომ მოვიდა დაპირებული მესია და გვეუბნება, მომყევით. ნაწილი მიყვება, ნაწილი არა. ძალიან ბევრი არ მიყვება. ვიწრო გზა არავის არ უნდა. ფართო გზით სიარული ყველას მოწონს. ამიტომ გზები რო დაგვიყარა რელიგია ბევრი გზები არა ქრისტე გვეუბნება ორ გზას იმიტომ რომ ორი არის სატანა და ღმერთი მეტი არავინ არ არის სატანა და სატანის მიმდევარი დაცემული ანგელოზები და ღმერთი და თავისი ანგელოზები ამ ინფორმაციას გვაძლევს საღთო წერილი ამიტომ პრაქტიკაში ჩვენ თუ განმახორციელებთ ამას რა თქმა უნდა ისეთი გახარებული ხარ მეტი რო არ შეიძლება და კითხვა რო იყო დასმული და ამაზე მუშაობთ კეთილი და პატიოსანი ძალიან კარგია თუ მუშაობთ და მართლაც წარმატებული იქნებით. ოღონდ არ შეაჩეროთ. ოღონდ არ შეაჩეროთ. ყველაფერზე ხომ მუშაობს ადამიანი წუთის სოფლის იმას. ამასაც მუშაობა როგორ არ უნდა. ფიქრი, განცდები,
თილა რო იწება, როგორ იწებთ, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალის ხმევა საჭიროა. ცათა სასწაულები ძალის ხმევით აიღება ქრისტემ თქვა. ესე იგი ნებაა ჩართული. ღმერთ სიყვალული როგორ არის? გონება, ნებაც არის. გონება, ნება აუცილებელია, ხო? თუ ნების ყოფა არა აქვს ადამიანს, ნებელობა არა აქვს, მას როგორ გინდა გაიგოთ რამე? ვერაფერს ვერ გავიგებთ, შემოკარგებო. მე მაგან გამახარა, სწორედ რომ თეული ჩვენთაგანი ხო პრობლემის გადალახვას ეძებს ზამზარეული ემოციამულობებით. ერთ შემთხვევაში გონია რომ გადავლახატო რომ გავიზდებით პატარები რომ აი რომ გავიზდები მერე. მერე გავიზდები სკოლას დავამთავრებ, სკოლას დავამთავრებ, აი ინსტიტუტს რომ დავამთავრებ. ეხლა ეხლა სამუშაოს და აღარ ვიცით რა გავაკეთოთ. სამუშაოდან სამუშაოზე დავბრუნდით. მერე ქვეყნიდან გავრბივართ. მერე იმ ქვეყანაში რაც გავარ, ახლა იქიდან ისევ იმ ქვეყანაში გამოვრბივართ. აი ესე ზუკნა ძაღლებივით დავრბივართ და ბოლოს კვდებით ისე გაუგებარ მდგომარეობაში. არჯობია გავარკვიოთ რა გვინდა. გარკვეულია ღმერთმა გავირკვია ესა და მივიღოთ ეგა. ხა სახელმწიფოს მე დიპლომირებული მღვდლების რადგინდათ ცხოვრება, როცა გაქვთ გონება, როცა განათლების რაღაცა გარკვეული მარაგი გაგაჩნდა და როცა არის საფრთხო წერილი ღმერთიდან. გამოგზავნილ მithumetes დღეს. ყველა ენაზე. ყველა ენაზე რომელი ენაზე გინდა ისწავლე. ქართულ ენაზეც, მეგრულ ენაზე, ყველა ენაზეა უკვე. 3000-მდე ენაზეა. ღუმრობთ. აგარ გვაქვს რა სახელმწიფო, გადაშალე ლამაზი გამოცემებიც არის თუ გინდა, კარგი ისენი აპარატურით არის, თემობრივი არის, როგორი სულო და გულო რა გინდა. გაცილებჯობია გაყიდო ტანსაცმელი, იყიდო წიგნი თუ არა გაქვს, ხო? შეიძინო დაიდო კარგი ლექსიკონები. გადაშავდება, ჩაიჭიტო შიგნი ხანდახან, ჩვენი ისტორია წერია, ჩემი ცოდა და ცემულია, როგორი შევიქმენი, როგორი შექმნა რა კარგია და მეერე რო გიხარია და ბედნიერი ხარო თურმე მამაკვლია და მეერე ხარ რანიჭიც მოქცა. გამოადექი რა საზოგადოებას. რიცაც შეგიძლია ბიზნესმენი ხარ, ისა ხარ. ნუ გაატყავებ ნუ რა ვიცი. ვერ დამაჯერებ ბიზნესმენი ქრისტიანი ატყავებდეს ვინმეს რა. აა აღარავის აღარ უნდა ეს ღმერთი და ცოცხალი ღმერთი მოტეხეს, ფუტლიარი ღმერთი ყველა ქვეყანაში შეუშვეს და გამტყავებელი ბიზნესიც ამით გაამართლეს. ოღონდ გადასახადი შეიტანე ივე. გაუშენე ტაძარი, შეყარე მღვდლები და გამართლებულია ბიზნეს გამტყავებლური ბიზნესმენობა. როგორ შეიძლება აბა მილიარდები ქონდეს ხალხო? არ დაუშვათ რა, ო ქრისტე მოგვატყუებდა.